2016 წელს მაღალმთიან აჭარაში ვიზიტორების რაოდენობა 17% გაიზარდა, რაც 5513 ვიზიტს გულისხმობს. წლის განმავლობაში ვიზიტორებსა და ტურისტებს შორის განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობდა მაჭიხელას, ხიხანისა და ქედის ტურისტული მარშრუტები. აღნიშნულ მარშრუტებზე ასევე გაიზარდა საოჯახო სასტუმროს სახლების რაოდენობაც. 2016 წელს ტურისტებსა და ვიზიტორებს 20%-ზე მეტი სახლი ემსახურებოდა, რაც 33%-ით მეტია 2015 წელთან შედარებით. ვიზიტორების რაოდენობა 42%-ით გაიზარდა მაღალმთიან აჭარაში არსებულ მუზეუმებშიც.